სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს მერე ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო მანო და დანო დღეს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ხსენებას წმინდა დიდმოწამე ანასტასიას მას უწოდებენ ორგილთაგან დამხსნელს ასევე უწოდებენ წვალებლობისაგან დამხსნელს ეს წმინდა მოწამე მოღვაწეობდა მეოთხე საუკუნის პირველ ნახევარში და დღეს ჩვენ ხშირად გვესმის სიტყვა მოღვაწეობა ამ სიტყვას ადრე ადამიანები უფრო ნაკლებად იცენიებდნენ, აი მოგისწრებთ ჩვენს თაობას. ნაკლებად ხმარობდნენ. ახლა შემოვიდა ეს სიტყვა ხმარებაში და ადამიანები ამბობენ მოღვაწეობი აქ. და ხშირად ამ სიტყვის მნიშვნელობა სრულიად უცხო რჩება იმისათვის, ვინც მას ხმარობს. სიტყვა მოღვაწეობა გულისხმობს საკუთარი ნებით, საკუთარი სურვილით ტვირთვას წუხარების და ტკივილისა ტვირთვას რაღაც დისკომფორტისა და ამიტომაც ამ სიტყვას ხმარობდნენ უმეტესად, როდესაც მოგვითხრობდნენ წმინდანთა ცხოვრებებს, მოგვითხრობდნენ ცხოვრებას ღვაწ მოსილი დიდი ადამიანებისა. ანუ მოღვაწეობა ნიშნავს რაღაცა ღვაწლის გაწევას. ნებს საკუთარი ნებით და ზუსტადაც წმინდა დიდმოწამე ანასტასიამ გასწია ეს ღვაწლი. მან იმოღვაწევა ცათა სასუფეველისათვის. მან ნებსით უარი თქვა ოჯახურ ბედნიერებაზე და პირველი ნება, პირველი ტანჯვა ქრისტეს სახელისთვის მან მიიღო თავისი მეუღლის ხელიდან, რომელიც იყო წარმართი. შემდგომ უკვე ეს ნება და ტანჯვა მან დაითმინა სხვადასხვა ვითარებაში იმდროინდელი ძალაუფლების მქონე ადამიანთაგან და მიუხედავად
ამ წუხარებისა და ტანჯვისა ეს ადამიანი ბოლომდე ერთგული დარჩა ქრისტესში. ერთ-ერთი მისი გასამართლების ჟამს მას დაულაგეს ერთ მხრივ ყოველივე რაც წუთი სოფელში ადამიანისათვის წარმოადგენს სიკეთესა და კეთილდღეობის სიმბოლოს, ძვირფასეულობა, კარგი და ძვირფასი ტანისამოსი, საკვები, მეორე მხრივ მას აჩვენეს ტანჯვის იარაღები იმ შემთხვევაში თუ ის დარჩებოდა ერთგული ქრისტესი და წმინდა დიდმოწამე ანასტასიამ აირჩია ეს ტანჯვის იარაღები და თავისი სიყვარული, ერთგულება ქრისტესადმი და მისწრაფება ცათა სასუფეველის კვიდრობისთვის ამით წარმოაჩინა და დაარწმუნა ტანჯველები, რომ მისი მისწრაფება ქრისტესადმი არ იყო დროებითი, არ იყო მხოლოდ დაფუძნებული კეთილდღეობაზე და რაღაც კარგ და სიხარულის დღეებზე, არამედ განსაცდელის ჟამს, წუხარების ჟამს, სიცოცხლის საფრთხეში ყოფობის ჟამსაც ეს ადამიანი არის ერთგული ქრისტესი. და ეს არის ზუსტად მოღვაწეობა და ღვაწლის ტვირთვა ქრისტეს მიერ საყვარელმა. სხვა დანარჩენი ეს არის შრომა, ეს არის მუშაკობა. ჩვენ მუშაკობთ და ამ შემთხვევაშიც ითქვის ჩვენს მუშაკობაზე, რომ მუშაკობს ამა თუ იმ ადგილს, რომ ადამიანი თუ ის პატიოსნად შრომობს და პატიოსად ასრულებს თავის ვალდებულებას და თუ ამასაც არ აკეთებს, მაშინ ამ სიტყვას არ იმსახურებს ის, რომ გამოიხატოს მის მიერ რაღაცის გაკეთება. დღეს ხშირად ჩვენ უშინაარსოდ ვიყენებთ სიტყვებს. და ამიტომაც ვიცოდეთ ქრისტეს მიერ საყვარელნო, როგორია განსხვავება წმინდანთა და ჩვენ შორის. მათ იტვირთეს ქრისტეს გულისათვის შრომა, ტკივილი, მწუხარება, განსაცდელი და მოწამეობრივი აღსასრული. ჩვენ რა ვიტვირთეთ? საკუთარ თავს ეს შეკითხვა უნდა დავუსვათ. რა ვიტვირთეთ ჩვენ ქრისტეს გულისთვის? რა ვიტვირთეთ ჩვენ მეორე ადამიანის გულისთვის? წმინდა ანასტასია დადიოდა საპრობილეებში და იქ ყოფ ქრისტიანებს ამხნევებდა, განამტკიცებდა
ეხმარებოდა იმათ, ვინც იყო სნეული, ვისაც წყლულები ტანჯავდა, ყველას ციხეში მყოფს რაღაცის სიკეთის გაკეთებას ცდილობდა. და მრავალი ადამიანი მისი დახმარებით იქნა გამოხსნილი ციხიდან, რამე თუ ის თავისი სახსრით ქრისტიანთა მიერ ასევე შეგროვებული სახსრით გამოისყიდდა ამა თუ იმ ადამიანს, რომელიც ციხეში იტანჯებოდა. და ამიტომაც ეწოდა მას ორკილთაგან დამხსნელი. და აი ამ წმინდანმა მოწამეობრივად დაასრულა თავისი ცხოვრება. და ჩვენ ზოგჯერ გონია, რომ ადამიანი, რომელიც იდევნება, რომელსაც შეურაცხყოფას აყენებენ, ეს ადამიანი არის დამარცხებული, მაგრამ ღვთის წინაშე ხშირად სულ სხვა გვარად არის. თუ ადამიანი თავისი სათნოების გამო ხდება ობიექტი დაცინვის, განკითხვის, ქილიკის, შეურაცხყოფის, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ღმერთი ამ ყოველივეს სხვაგვარად შეურაცხავს მას, რამე თუ ბრძანებს წმინდა წერილი. ნეტარიყვნენ გლოვარენი, რამე თუ იგინი ნუგეშინისცემული იქნენ. და ეს გლოვა, რომელსაც განიცდიან წმინდანები ხშირად ადამიანთა უკეთურების გამო, ეს გლოვა გულისა. იმიტომ რომ წმინდანები კი არ გლოვობენ იმას, რომ მათ მიაყენეს შეურაცხყოფა, არამედ გლოვობენ ცოდვილი ადამიანის მდგომარეობას, რომელიც სულს იღუპავს. ამას გლოვობენ და გული წუხს მათი ამის გამო და წუხს იმის გამო, როცა ხედავენ თუ როგორ მიექანება კაცობრიობა სულიერი დაღუპვისაკენ. და ამის მაგალითები, ამგვარი გლოვის, წუხარების მაგალითები ჩვენ მრავლად გვაქვს წმინდანთა ცხოვრებაში, მათ სიტყვაში, მათ სწავლებებში. და დღეს ასევე არის ჩვენი კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეს დაბადების დღე. სულ ცოტა ხნის წინ 25 დეკემბერს იყო ჩვენი პატრიარქის აღსაყდრების დღე, 44 წელი საპატრიარქო ტახტზე.
ასვლისა 44 წელი ერთი ცხოვრება არის მოგეხსენებათ თითქმის ორი თაობა აი ამდენი წელი გლოვობს პატრიარქი ჩვენი ერის ურწმუნოებას და მცირედ მორწმუნეობას გლოვობს ცოდვას ურთიერთ დაპირისპირებას და უსიყვარულობას გლოვობს 100,000-ობით მუცლად მოწყვეტილ ყრმებს უზნეობის დამკვიდრებას ცოდვით დაცემებს ჩვენი ერისა ყველასი იქნება ეს სასულიერო თუ საერო იქნება ეს მრევლი ეკლესიის თუ ადამიანი ჩვეულებრივი მოქალაქე იმიტომ რომ ამდენი წელი ის გრძნობს პასუხისმგებლობას როგორც სულიერი წინამძღოლი ერისა რომელმაც უნდა ილოცოს და შესთხოვოს ღმერთს ამ ერისათვის მიტეება ცოდვათა და მონიჭება საფრთხო ზეციური სიკეთის და გამოიარა მან ტანჯვაც და მწუხარებაც ერთხელ მახსოვს საპატრიარქოს ეზოში ვისხედით და ის დღეს ის შენობა რომელიც საპატრიარქოს შენობას წარმოადგენს ეგ შენობა იყო თავის დროზე ეკლესიის ეგზარხოსი იყო იმ შენობაში მერე იქნა ჩამორთმეული და იმ შენობაში იყო ქალაქ თბილისის მილიციის სამმართველო შემდგომ უკვე როდესაც აღდგა საქართველოს დამოუკიდებლობა ეს შენობა იქნა დაბრუნებული ეკლესიისთვის 91 წლებში, უფრო 11-12 წლებში მოხდა ეს და ვისხედით საპატრიარქოს ეზოში და მისმა უწმინდესობამ რაღაც საუბარი მიმდინარეობდა და მისმა უწმინდესობამ ასეთი რამ თქვა მე რაც შევძელი ის გავაკეთე სხვა უკვე შემდგომმა გააკეთოს ჩემზე მეტი მაგრამ ისეთი დრო იყო რომ აი ახლა ეს შენობა რომ არის ეკლესიის და ჩვენ აქ ვართ ამ შენობაში ამის სიზმრად ნახვაც კი არ შეიძლებოდა იმ კომუნისტური პერიოდის ვითარებაში სიზმრად ნახვაც კი არ შეიძლებოდა ესეც კი საშიში იყო სიზმარში ამის ნახვა
აი ეს თქვა ამ სიტყვებით. ისეთი დრო იყო. და დღეს ადამიანებს რომელთაც არ გააჩნიათ მადლიერება და თავიანთი სულიერი სიმწირით და უცოდინარობით აფასებენ ჩვენი კათოლიკოს პატრიარქის შრომას, რომელთაც 44 წელიც ამ წუთიშოლ სოფელში ცხოვრებისეული გამოცდილების არ გააჩნია. აი ეს ადამიანები საკუთარი თავმოწონებით და ქედმაღლობიდან გამომდინარე შეურაცხყოფას აყენებენ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, რომელსაც დღეს 99 წელი შეუსრულდა. აი ამგვარი სიბეცე ერისა ძალზე სამწუხარო და დღესაც ჩვენ პატრიარქს მათ მიმართ არ უთქვამს სიტყვა არათუ შეურაცხყოფელი, არამედ სიტყვა განკითხვისა და უფრო მეტადაც მზად არის ამ ადამიანების სინანულის გამოხატვის შემთხვევაში, რომ მიუტევოს, აპატიოს და ყოველივე დაივიწყოს. მერთმა ხერხემლობა მიანიჭოს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს, მისცეს მას ხნეობა, განუმტკიცოს ჯანმრთელობა ისევ ჩვენთვის, იმიტომ რომ მის ლოცვას დღეს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენი ერისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის და მთლიანად მართლმადიდებლობისათვის. მერთმა დალოცოს და დღეგრძელყოს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ამინ. ჩვენთანაც ღმერთს